მოგესალმებით მეგობრებო, დაგიბრუნდით მორიგი ვიდეოთი. დღევანდელი ვიდეო შეეხება ანდროიდის ძალიან საინტერესო და გამოსაყენებელ ხრიკებს. ზოგიერთი მათგანი შესაძლოა იცით, თუმცა იმედია სიახლესაც აღმოაჩენთ და გამოიყენებთ მათ ყოველდღიურ ცხოვრებაში. მოდით მანამდე მივესალმოთ ჩვენი არხის გამომწერებს, მიშკა გამხიტაშვილსა და ხათუნა მელიქიძეს. მადლობა მეგობრებო არხის გამოწერისათვის. გთხოვთ მოიწონოთ ვიდეო და გამოიწეროთ YouTube არხი. მეგობრებო, გაითვალისწინეთ, რომ ყველა ბრენდის პარამეტრის დასახელება მეტნაკლებად განსხვავდება, თუმცა ძირითადი პარამეტრი ერთნაირია. მას ასე, იცოდით, რომ ზარების აპლიკაციაში დარეკვის ხილაკზე დაჭერისას მარტივად შეგიძლიათ ბოლოს დარეკილ კონტაქტთან დარეკვა. ქრომში გახსნილ უამრავ ფანჯარაში კი თითის ასე მარტივად გასმით შეგიძლიათ ნავიგაცია. თუ თქვენი ქსელის მიღება არ მოგწონთ, შეგიძლიათ ჩართოთ და გამორთოთ ეგრეთ წოდებული თვითმფრინავის რეჟიმი. ამ შემთხვევაში თქვენი ტელეფონი უახლოეს ანტენას დაუკავშირდება. შემდეგი ფუნქცია საშუალებას მოგცემთ, რომ თქვენს მეგობარს ათხოვოთ ტელეფონი და იყოთ მშვიდად, რომ ის არ შევა სხვადასხვა აპლიკაციაში. ამისათვის ტელეფონის პარამეტრებში ჩაწერეთ app pinning. სასურველი აპლიკაციის დასაპირნად კი გაშვებული აპლიკაციებიდან დიდხანს დააჭირეთ სასურველს და შემდეგ pin. ამ შემთხვევაში თქვენი მეგობარი მხოლოდ ამ აპლიკაციას გამოიყენებს და გამოსასვლელად ტელეფონის PIN კოდი დასჭირდება. დამატებით დეტალებს კი ეკრანზე ნახავთ. ეს უკანასკნელი მუშაობს მხოლოდ სისტემურ ღილაკებზე და არა ჟესტურ ნავიგაციაზე. იცოდით, რომ თქვენს დაბლოკვის ეკრანზე ტექსტის დაწერა შეგიძლიათ. ეს ფუნქცია განსაკუთრებით გამოსადეგია ტელეფონის დაკარგვის შემთხვევაში. შეგიძლიათ მიუთითოთ ნებისმიერი კონტაქტი, რათა ტელეფონის დაკარგვის შემთხვევაში მპოვნელმა მარტივად შეძლოს თქვენთან დაკავშირება. გასააქტიურებლად შედით პარამეტრებში, შემდეგ security and lock screen. შემდეგ დააჭირეთ აღნიშნულ ღილაკს და დაამატეთ ტექსტი. თუ Google-ის რუკებს ხშირად იყენებთ, მორიგი ხრიკი თქვენთვისაა. იმ შემთხვევაში თუ გინდათ ლოკაციის მოახლოება, ორი თითის გამოყენების ნაცვლად შეგიძლიათ დააჭიროთ ეკრანს თითი და შემდეგ სწრაფად აწიოთ ან ჩამოწიოთ. ფიქრობ რუკების გამოყენება ასე უფრო მარტივი და კომფორტულია. თუ გინდათ რომ WhatsApp-ში სიტყვა უფრო შესამჩნევი და ეგრეთ წოდებული ბოლდი იყოს, უბრალოდ დააწერეთ მას თავსა და ბოლოში ეს სიმბოლო და სიტყვა გამოხდება. იმ შემთხვევაში თუ ტელეფონის კონკრეტულ პარამეტრებში ხშირად შედიხართ, ის შეგიძლიათ ეკრანზე განათავსოთ და მასზე წვდომა ძალიან მარტივად და სწრაფად გექნებათ. ამისათვის შედით ვიჯეტებში, აირჩიეთ settings და შემდეგ სასურველი პარამეტრი განათავსეთ ეკრანზე. ალბათ გქონიათ შემთხვევა, რომ ერთი და იგივე ტექსტის, მაგალითად იმეილის დაწერა გიწევთ დღეში რამდენჯერმე. მისი ყოველჯერზე აკრეფა კი დამეთანხმებით ძალიან დამღლელია. კლავიატურაზე შეგიძლიათ ეგრეთ წოდებული შორტკათების დამატება. შედით ტელეფონის, შემდეგ კი კლავიატურის პარამეტრებში. დააჭირეთ personal dictionaries. დაამატეთ სიტყვა და შესაბამისი შემოკლებული შორტკათი. ყოველ ჯერზე, როდესაც მოგიწევთ თქვენი იმეილის შეყვანა, უბრალოდ დაწერეთ სიტყვა email და თქვენი სრული იმეილი გამოჩნდება. ამ ფუნქციონალის გამოყენება კი მრავალმხრივ შეგიძლიათ. ტაიმერის აყენება კი საათის აპლიკაციაში შესვლის გარეშე შეგიძლიათ. უბრალოდ უთხარით ეს Google-ის აპლიკაციას და ის ყველაფერს თქვენთვის გააკეთებს. ლურჯი ნათება, რომელიც ეკრანებს აქვს, შესაძლოა არაკომფორტული იყოს ტელეფონის ღამით გამოყენების დროს. გატკინოთ თვალები ან სულაც ხელი შეგიშალოთ ჩაძინებაში. შედით თქვენი ტელეფონის პარამეტრებში, შემდეგ display და გააქტიურეთ vision comfort. აღნიშნულ ფუნქციას სხვადასხვა სახელი აქვს სხვადასხვა მწარმოებლის ტელეფონებზე. ასეთ შემთხვევაში თვალები არ დაგეღლება და ტელეფონის ღამით გამოყენება მეტად კომფორტული გახდება. მეგობრებო, იმედია მოგეწონათ ვიდეო და აღმოაჩინეთ ხრიკი, რომელსაც გამოიყენებთ თქვენს ყოველდღიურობაში. გთხოვთ მოიწონოთ ვიდეო და გამოიწეროთ YouTube არხი მეტი საინტერესო ვიდეოსთვის. მე კი ამით გემშვიდობებით, შევხვდებით შემდეგ ვიდეოში. მადლობა ყურადღებისთვის.